რამდენიმე წუთში შემოგუერთდება კინომცოდნე ქეთევან ტრაპაიძე და ჩვენ გავიხსენებთ ასევე ლეგენდარულ კახი კავსაძეს. ახლა კი ვიდეოს შემოგთავაზებთ ნაწყვეტები კახი კავსაძის შემოქმედებიდან. შენი წირიმე შენია, ჯამს წვეთიც არ შერჩენია, შეგარგოს ვაჟის ნაჟური, ვაჟი ყოფილხარ ვაჟური. დელებას ყოველზე თქვა, ოჰ, რა მშვენიერი გზობაა, შესანიშნავი, ამაღლებული, ეს არის ტანჯვა, ეს არის თავგანწირვა, ეს არის ნიჭი. მაგრამ მე მგონი მაინც სიყვარული ის არის, როდესაც შენ გიყვარს ის და სამაგიეროდ არაფერს არ მოვლენ იმისგან. როცა შენ გიყვარს, მორჩე და გათავდა. სიკვდილის წინ იკითხა თურმე, ნეტავი იქ, თეატრი არის, ნეტავი იქ, თეატრი არის. ნეტავი იქ, თეატრი არის. La Jean.
ვიხსენებთ ლეგენდარულ კახი კავსაძეს, კინოცოდნე ქეთევან ტრაპაიძე შემოგვერთა, ქეთევან დილამშტობისა. დიდი მადლობა რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. დიდი მადლობა მოწვევის. ეს ის შემთხვევა, როდესაც აი ნამდვილ ვარსკვლავზე უნდა ვისაუბროთ და ადამიანზე, რომელსაც ჰქონდა მაყურებლის გულწრფელი აღიარება და სიყვარული. არ არსებობს ადამიანი საქართველოში, ვისაც არ უყვარს კახი კავსაძე. თქვენ როგორც კინომცოდნეს, აი პირველი ასოციაცია, პირველი როლი, პირველი აი რა გეუბ რა აზრი მოგდით, როდესაც კახი კავსაძე, აი სახელი და გვარი კახი კავსაძე ჟღერდება. მოდით მე მაინც დავიწყებ იმით, რომ კახი კავსაძის შესაძლებლობები და მისი ეს გასაოცარი რესურსი, ის დიაპაზონი, რომელიც მას გამოარჩევდა როგორც კინომსახიობს, ნუ თეატრალურ როლებზე, ხო ამჯერად არაფერს აღარ ვიტყვი, თუმცა კი რა თქმა უნდა თეატროდნეები ამაზე უკეთ ისაუბრებენ. რა საკვირველია ეს ყველაფერი ახლა სამწუხაროდ ისტორიის კუთვნილება მხოლოდ, მაგრამ თქვენ სწორი ბრძანეთ იმასთან დაკავშირებით, რომ ეს იყო ის არტისტი, რომელიც უპირობო სიყვარულს იმსახურებდა ნებისმიერი მოთხოვნების მქონე მაყურებლისგან და ეს ძალიან იშვიათია, იცით? ისევე როგორც ძალიან იშვიათია, როდესაც პიროვნული თვისებები და შემოქმედებითი რესურსი აი ამდენად გამთლიანდება და ასეთ ერთიან თლიანს წარმოადგენს. ძალიან იშვიათია. ეს სიყვარულის ბიზნესი, რაც ხავს. რასაკვირველია, იცით? იმიტომ რომ მისი პიროვნება გამოსჭვიოდა, ეს რასაკვირველია არ ჩრდილავდა როლზე მუშაობის იმ პროცესს, იმ სამსახიობო შედეგს, იმ სახეს, რომელსაც ის ქმნიდა. რა თქმა უნდა, ამაში ყველაფერში ძალიან დიდი წილი იყო შრომის, მისი ნიჭიერების, ბუნებრივი იმ ინტუიტიური მინდობის, რომელიც მას გამოარჩევდა როგორც მსახიობს. მაგრამ ასე ერთიანად აღიქვამდეს მაყურებელი პიროვნებასა და მსახიობს და მის მიერ შესრულებულ როლებს, ხო ეს ძალიან იშვიათია, იცით? და ამას კიდევ რაღაც სხვა განსაკუთრებული ნიჭი სჭირდება. აი მე მაინც ვიტყოდი, რომ 80-იან წლებში მერაბ კოკოჩაშვილის მიერ გადაღებული ცხელი ზაფხულის სამი დღე ამის საუკეთესო გამოხატულებაა. სრულიად განსხვავებული სახე. სრულიად განსხვავებულია. შეიძლება ითქვას, რომ უხერხემლო ინტელიგენტის იმგვარი ტრანსფორმაცია, უხერხემლოში ოღონ ჩვენ ათქმომდა არ გულისხმობთ არაფერს ცუნს. უბრალოდ აი ამ ყოფიერებასთან და აი ამ გასაოცარ ზედაპირულ და ძალიან ყალბმოთხოვნებთან არაშემგუებელი ინტელიგენტის და შეიძლება ითქვას მასში დაფარული ძლიერი პიროვნების იმგვარი სახე შექმნა, რომელიც კარგად პასუხობს სწორედ ხასიათის იმ თვისებებს, იმ ბუნებრივ და არაშეძენილ ინტელიგენტობას, რომელიც კახი კავსაძეს გამოარჩევდა როგორც პიროვნებას, როგორც ღირსების მქონე არტისტს. ამასაც აქვს მნიშვნელობა, იმიტომ რომ სადაც არ უნდა ვიხილოთ დღეს ის, აი თქვენ ახლა ნაწყვეტებს შეცქეროდით და დამერწმუნებით ალბათ, რომ ისეთ სახასიათო პერსონაჟიც კი, როგორიც ელიბუა ქვინის ქურდებიდან, ხო, მან შეძლოდა არავითარი უხამსობის, ნებისმიერი, აი მარტივი, თუნდაც ოდნავ საიდანღაც წამოსული ყალბი პროვინციალიზმის ნიშანიც კი არ იკითხება. გესმით, თქვენ პროვინციალებში მე ხვდებით, რასაც გულისხმობ თავისთავად, დიახ, ის რაც აი ამგვარი არა, რასაკვირველია და არა დაბადების და არა აღზრდის ადგილს თავისთავად, ხო, აი ასეთ როლებშიც კი ის ინარჩუნებდა სინამდვილის და ღირსების იმ შუალედს, რომელზე გავლაც კინოში ძალიან რთულია დამერწმუნებით ალბათ, თუნდაც იქედან გამომდინარე, რომ ეს არის მაყურებელთან, ვირტუალურ მაყურებელთან წარმოსახვით ადამიანებთან ურთიერთობის იმგვარი პროცესი, როდესაც შენ უნდა განერიდო ყველაფერს და საკუთარ თავს პირველ რიგში, არა? თუნდაც აქ ის ინარჩუნებდა ამ გასაოცარ ღირსებას, გარდა იმისა, რომ მის გარეგნობაში ნებისმიერ დროს შეიძლებოდა რაღაცა სახასიათოს და თავის აღმოჩენა კონკრეტულ როლთან მიმართებაში. რაზეც არ უნდა ვისაუბროთ. მის მეტყველების მანერაში, განსაკუთრებული მანერა თუნდა, რაზეც თავად ბრძანებდა, რომ ოდესღაც ეს მიიჩნიეს დეფექტად. თუმცა კი, მოდით მე ჩავთვლი და ნუ ისტორია მათ მოგვიტანა ეს ყველაფერი და გვიჩვენა, რომ ეს გახლდათ მისი სახასიათო მეტყველების ნაწილი, რომელიც ძალიან საინტერესოა თავისთავად, როგორც მისი პიროვნების ერთგვარი გამოხატულება, როგორც მართალი გითხრათ,
ბევრ შემთხვევებში ეს ყველაფერი მას გამოარჩევს, როგორც ინდივიდს უბრალოდ და კახი კავსაძე იყენებდა, ყველაფერს იყენებდა. მე თუ მკითხავთ, ეს ერთ-ერთი ის მაგალითი გახლავთ კინოსამსახიობო ისტორიაშიც, რომლის საფუძველზე ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არტისტი ნამდვილად ყველაფერს, რაც კი მას მოხმადლა უფალმა, იყენებდა არაშეძლების და გვარად, არამედ სრულად. და ესეც ძალიან მუსიკალურობა მისი. თუნდაც ის რომ საკუთარი პლასტიკაც გამოიყენა, კი რასაკვირველია ისე როგორც ეს იმ როლებს შეესაბამებოდა, რომელიც მან განასახიერა და დამერწმუნებით, რომ ჩამონათვალი ძალიან დიდია და მე ძალიან მიხარია, რომ ქართულმა კინომ გამოიყენა ეს რესურსი და დაგვიტოვა ისტორია. დიახ, მაგალითისთვის შეგვიძლია დავასახელოთ თუნდაც განსხვავებული სახე, განსხვავებული მხატვრული სახე, რომელიც მან კინოს ისტორიაში შექმნა რუსულ ფილმში. უდაბნოს თეთრი მზე, სხვათაშორის ქართულ მაყურებელსაც უყვარს ეს ფილმი ბევრი რამ თავისი ღირსების გამო და ის მისი უარყოფითი პერსონაჟი აბდულა, რომელიც უნდა იწვევდეს გაავებას, სიზღს, აგრესიას და ყველაფერს, სინამდვილეში ძალიან რომანტიულად და ირონიით შეთხზა, იცით? აი რაღაც თვისებები მოიტანა მაყურებლამ და იმგვარი, რაც სხვა როლებში მას არ ახასიათებდა რასაკვირველია და ამ უარყოფითი პერსონაჟიდან ახალ ასე ვთქვათ, ცხოვრებაზე გაბრაზებული, საკუთარ ტრადიციებთან ახლოს მდგომი და ახალ ცხოვრებასთან მებრძოლი და ამავე დროს გაავებული, მაგრამ ოდნავ ირონიული ბანდიტი აბდულა შექმნა. ნუ ბანდიტს ხა ისე გულისხმობ, იმიტომ რომ ის შორეული წარსულიდან მომავალი პერსონაჟია, ძალიან საინტერესო თავისი აი ნიშანთვისებებით და ეს ძალიან განსხვავებული როლია და განსხვავებული სახეა სხვათაშორის კახი კავსაძის. მოდით მონანიებაც მინდა რომ ვახსენოთ განსხვავებული სახე სიმბოლო შექმნა, ძალიან საინტერესო. რა თქმა უნდა, დრამატული, ძალიან დამძიმებული ტრაგიზმით ახსავს ეს, სხვათაშორის ტრაგიზმის მოტანა კახი კავსაძეს ეკრანზე შეეძლო ისე როგორც არავის, იშვიათად არტისტ, რომ აი ამგვარი, როგორ გითხრათ, ბუნებრიობის გზა გაეულო მაყურებელთან მისასვლელად, როდესაც რაღაც ტრაგიკულ დეტალებზე იყო საუბარი. შეიძლება და მე ეს დავინახე ნანა ჯანელიძის არაჩვეულებრივ ფილმში, ნეტა იქ თეატრი არის, აი ჩვენ დოკუმენტურობით შეიძლება დოკუმენტურ ფილმში. სხვათაშორის მე იქ ეს დავინახე კახი კავსაძის მიერ შექმნილ პერსონაჟი, როდესაც მან საკუთარი ბიოგრაფია ერთ მხატვრულ მთლიანობად, ცალკე მხატვრულ მთლიანობად აქცია კიდევ და რასაკვირველია, ეს რეჟისორის კონცეფციის გარეშე არ ხდება და მისი ჩანაფიქრის გარეშე არ მომხდარა პირიქით, რა თქმა უნდა. მაგრამ ის რომ ტრაგიზმი ჩვენ და აი ეს ტრაგიკული მოვლენების ერთიანობა ჩვენ თვალწინ გაცოცხლდა და კახი კავსაძემ შეძლო და მეორე ადამიანი გვიჩვენა, სრულიად განყენებული იმ სინამდვილისგან, რომელშიც ის წარმოგვიდგენს თავის ტრაგედიას და ამავე დროს მასთან ერთად მთლიანი, ეს მე მიმაჩნია, რომ არის ერთ-ერთი იშვიათი მოვლენა ნამდვილად და დოკუმენტური ფიქრიც ალბათ ეს იყო. და თავისთავად არ შემიძლია, რომ ეს არ გამოუყო, იმიტომ რომ აი ეს თვისება ჩნდება სწორედ იმ როლებთან დაკავშირებით, რომელზეც თქვენ ახლა ერთ-ერთი მაგალითი ბძანეთ, მონანიებასთან დაკავშირებით, ხო აი იქ იჩენდა ეს თავს ხოლმე, მას შეეძლო აი ამ ტრაგიზმის იმგვარად გათავისება, რომ მაყურებლისთვის დიდხანს დაემახსოვრებინა თავი და ამბავიც, რაც მთავარია, ამბავიც ძალიან კარგად გვახსოვდა როგორც წესი. დიახ, და დონ კიხოტი ეს, რომ არ ვახსენოთ, არ გამოვა ნამდვილად და მისი კახი კავსაძის მიდგომა აი ამ სამუშაოს მიმართ, რაც მისი შესასრულებელი 25 კილოგრამი დაუკლია, ხო, ამ როლის გადია, გასაოცარი პასუხისმგებლობის მქონე არტისტი გახდათ და ეს ალბათ, არ ვიცი მე, ნებისმიერ ეპოქაში უნდა იყოს მაგალითი იმისა, თუ როგორ ეკიდებოდა ის საკუთარ პროფესიას, რომლისგანაც არც კი განასხვავებდა საკუთარ პერსონას და საკუთარ თავს, ხო? ის რომ მისი პიროვნების მიმართ ამდენი სიყვარული და აი ასეთი დიაპაზონის სიმპათია არსებობს დღეს, რა თქმა უნდა, მისი პიროვნების და მისი ღირსებების დამსახურებაა და აი ამ ღირსების შემადგენელი ერთ-ერთი მთავარი ნაწილი და საერთოდ ზოგადად მისი პიროვნების შემადგენელი უმთავრესი ნაწილი გახლდათ მისი პროფესია, რომლისგანაც განყენებულად კახი კავსაძე არასოდეს არ მოიაზრებს და საკუთარ თავს და ალბათ ეს უნდა იყოს ამ პროფესიის სწავლებაში ერთ-ერთი საწყისი,
ახალგაზრდა მსახიობებისთვისაც ნებისმიერ ეტაპზე, რომ მათ უნდა შეინარჩუნონ ის ღირსება, რომელიც მათ არ განასხვავებს პროფესიისაგან. Სწორედ ამიტომ დონ კიხოტი ამის მაგალითი გახლდათ უდაოდ, ისევე როგორც ნებისმიერი როლი სცენაზე, ისევე როგორც ნებისმიერი ეპიზოდური როლიც კი ეკრანზე. კახი კავსაძისთვის გახლდათ, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი დღესასწაული ნებისმიერი ცხოვრების ყოფის და ზოგადად მისი სურვილებისა და მისი საზრისის საწყისი. ეს მისი დამოკიდებულება კი არა უბრალოდ, მისი ცხოვრების შემადგენელი გახლდათ და ალბათ ეს იყო განსაზღვრელი იმისა, რომ ცხოვრების ბოლომდე ის დარჩა მაყურებლისთვის ზუსტად იმგვარად საყვარელ მსახიობად, როგორადაც იხილა 60-იანი 60-იანი წლებიდან მოყოლებული ეკრანზე ის მაყურებელმა. Და რა თქმა უნდა კიდევ უამრავ როლზე შეიძლება საუბარი და უამრავ მიმართულებით დაუსრულებლად ცალკე სასაუბრო თემა არის. კახი კავსაძის და ბელო მირიანაშვილის ურთიერთობა და ბატონი კახის ერთგულება მეუღლისადმი, მათი სიყვარულის ისტორია სრულიად საარაკო და დარწმუნებული ვარ, რომ ბევრ გადაცემაში დაუბრუნდებით ჩვენ კახი კავსაძის თემას, მის გახსენებას და მის შემოქმედებას და ასევე არ შეიძლება დღეს არ ვახსენოთ და არ მივუსამძიმროთ ბუბა ხოტივარის ოჯახსაც და მის მეგობრებს. კინორეჟისორი ბუბა ხოტივარი გარდაიცვალა რამდენიმე დღის წინ კორონავირუსის მიერ გამოწვეული გართულებების გამო და ჩვენ ტელევიზია ერთულონების სახელით ვუსამძიმრებთ მის ოჯახს და ვიზიარებთ ბატონი ბუბას ოჯახის მწუხარებას. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ, რომ იყავით ჩვენი სტუდიის სტუმარი. შევახსენებთ მაყურებელს, კინომცოდნე ქეთევან ტრაპაიძე საუბრობდა სტუდიაში, ჩვენ გავიხსენეთ ლეგენდარული ქართველი მსახიობი კახი კავსაძე.